არ შემიძლია მართლა ემოციით აფარვა, რომ ლუსი მონების წინაშეც გავა. ქალებში მიყურე. ქალებში მიყურე, მოძალადე. ყველაზე მნიშვნელოვანია თავს რეჟიმს ტყვეებს ძის უსული რეჟიმი. გვახსოვდეს რა სტუდენტების ერთობაშია, ბრძოლა გრძელდება ბოლომდე. ჩვენ როგორც ყოველთვის თეთრი ხალათებით ვიდგებით რუსთაველის გამზირზე თქვენ შორის ჩვენ მომავალ ექიმებს გვიჭრიან ჰიპოკრატეს ფიცამდე მისასვლელ ყველა გზას. გუშინ ევროკავშირის დროშა მოხვეული მეტეხსიაურები ვარ, რომ გადმოხედვა აქციის მონაწილეებს რამდენი ვართ და შემეფეთა რუსი ოჯახი იყვნენ და შვილმა რო შემხედა, ესე რაღაცნაირად შეეშინდა სავით და დედა მოდიანო და დედამისიც ესეთია ხო წავიდეთ. და თავი გამანებე, კაი, შენ აგავშენ. ეს არის გააზნაურებული მდაბიო, რომელმაც რაღაც საშუალება მიეცა და მინდა რომ ხალხს მოვუწოდო, რომ მოდი ჩვენც ვანახოთ ჩვენი ძალა და ჩვენი ძალის დემონსტრირება. აღისი აღეშინია ამისი. აღც ჯარი მის მეშინია. რატო უნდა მეშინდეს? ვისი ჯარი მის უნდა მეშინდეს ამ პოლიციის? ძალიან კარგად ვიცით, რომ არაფერი არ გამოგვივიდა და აღვნიშნეთ მე-100 დღე და ესე აღვნიშნავთ მე-500 და მე-1000 დღესაც და.